Սուլցը տեխնիստին կոմպանիա Xiaomi մի 2-ի շեմսուբուկեբոլի վերսիա ցարմակուտքին է, რომელიც արդի շեխադիտ կաունջոբես է, Tunça մոդրուլոտ հարաբերիչեցլա։ Մեկ Գյորգի օրեսկի մի 9 սամիա դա մոդի տնախոտ թուրա ցարմակուտքենսիս։ Ერთი შეხვედრი საკმაოდ რთულია ნოუცამის მიექვსისგან გარჩევა და თუმცა გვერდიგვერდ არ მოათავსებთ, შეიძლება ვერც გაარჩიოთ ისინი. ის სრულად იმეორებს მიექვსის დიზაინს, უბრალოდ ზუმაშია უფრო დიდი. გვერდებზე ალუმინის კანტი აქვს, უკანა პანელი კი შუშაა, რაც არანაკლებ პრემიალურად და ლამაზად გამოიყურება, ვიდრე სხვა ბრენდების ფлагმანები. ვერ ვიტყვით, რომ ნოუცამი მსუბუქიან პატარაა, მაგრამ ერგონომიკა კარგია. Odnomorgolebuli გვერდების გამო საკმაოდ ფართე smartphone-ი ხელში კარგად თავსდება. ის ლამაზის მიუხედავად არ აქვს wireless charger-ი და audio jack-ი. Ekranma zoom-ში მოიმატა. Ახლა 5.5 ინჩი ადგენს. Ტექნოლოგია IPS-ია, გაფართოება Full HD. Პიქსელების რაოდენობა 1 ინჩზე კი 400-ი. OLED-ს ვერ შევადარებთ, ის ჩამოვარდება, მაგრამ Redmi-ის სერიისგან განსხვავებით შესანიშნავი ეკრანი აქვს. Ცოტა კონტრასტი და მაქსიმალური განათება დააკლდა, შესაბამისად მზეზე ცოტა გარჩევადობა იკლებს. Უნდა გვახსოვდეს, რომ Note 3 ფლაგმანის smartphone-ი არ გახლავთ. Შესაბამისად chipset-იც მე-6 სერიის Snapdragon 660-ია. Სიმართლე გითხრათ, გამოყენებისას ვერ შევატყე, რომ უფრო ნელია, ან რაიმე გაჭირვები ქონდა. Პირიქით, Mi-6-ის დონეზეა, პერფორმანსი კარგია. ჩიპსეტი ყველაფერს კარგად უმკლავდება, თამაშებში სტაბილურად მუშაობს და არც ძალიან ხურდება. ოპერატიული მეხსიერება 6 GB-ია, ხოლო შიდა 64 ან 128. ამის გამო ინტერფეისი სწრაფია, აპლიკაციები შეუფერხებლად და სწრაფად ირთვება. Android-ის ვერსია კი 7.1.1-ია, MIUI 9.1 ვერსიის. ინტერფეისი კი ძალიან მარტივია და ყველასთვის ნაცნობი. მთავარი კამერა 2-ია და Mi-6-ის იდენტურია და თუ გახსოვთ მე ძალიან მომეწონა Mi-6-ის კამერები. აღსანიშნავია რომ Mi-6-ის გამოსვლის შემდეგ ბევრი განახლება გამოვიდა, რის გამოც ხარისხი უფრო გაუმჯობესდა. კამერები 12 მეგაპიქსელიანებია, 1.8-იანი და 2.6-იანი დიაფრაგმებით. მეორე კამერა ტელეფოტოა, რაც ორჯერ მიახლოებისა და პორტრეტის გადაღების საშუალებას გვაძლევს. სტაბილიზაცია 4-ღერძიანია და საკმაოდ კარგად უმკლავდება თავის დავალებას. ფოტოს ხარისხს შეეხება, დეტალიზაცია მაღალია. ფერები და კონტრასტი კარგია. შესაძლებელია ობიექტთან ძალიან ახლოს მიხვიდეთ და ის მაინც დააფოკუსებს. ერთადერთი ექსპოზიციაა მაღალი, როგორც წინა, ასევე უკანა კამერით გადაღებისას, რაც ცოტა არ იყოს და უჩვეულოა. Portrait-ის რეჟიმი ძალიან კორექტულია და კონკურენტების დონეზეა. ანაბეჭდი სენსორის გარდა, რომელიც წინა პანელზეა განთავსებული და საკმაოდ სწრაფად მუშაობს, განლოკვის ახალი ხერხი დაემატა. ის ახის სკანერია. დიახ, როგორც iPhone 10-ში, თუმცა უფრო იებ smartphone-ში. მართალია სკანირება მხოლოდ ფრონტალური კამერით ხდება, მაგრამ ეს ძალიან სწრაფად ცნობს და კორექტულად მუშაობს. დაბალი განათებისას კარგად აღიქვამს, მაგრამ სიბნელეში უკვე ანაბეჭდი სენსორის გამოყენება მოგიწევთ. ელემენტი 3500 mAh-იანია და ამ smartphone-ისთვის საკმაოდ დიდი მაჩვენებელია. ის ორ დღემდე ძლებს არც თუ ისე დიდი დატვირთვით, ხოლო ინტენსიურად გამოყენებისას ერთი სრული სამუშაო დღე გაგიძლებთ და დღის ბოლოს 15-20% კვლავ იქნება. გვაქვს რაფი დამოხტვის საშუალება და ნახევარ საათში ის 55%-ამდე იტენება. ახლა კი მოდით შევაჯამოთ. ძლიერი ელემენტი, კარგი კამერები, მაღალი აწყობის ხარისხი, თუმცა არც თუ ისე კარგი ეკრანი და არაფლაგმანური ჩიპსეტი. მე პირადად ძალიან მომეწონა Mi Note 3, მაგრამ არჩევანის წინაშე რომ ყოფილიყავი, Mi 6 ვიყიდიდი. მით უმეტეს პასტასხვაობა არც თუ ისე დიდია. თქვენ რას ფიქრობთ? როგორ მოგეწონათ Mi Note 3? გაგვიზიარეთ აუცილებლად კომენტარებში. დღეისთვის კი სულ ეს იყო. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.